მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე ისევ დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი და დღევანდელ ეპიზოდში ვითამაშებთ Minecraft-ს. გადავწყვიტე რომ Minecraft-ის ეპიზოდები გადამეღო, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს თამაში. ალბათ ხვდებით რომ ეს ჩვეულებრივი Minecraft-ი არ არის, გვაქვს ray tracing-ი ჩართული. პირველ ნაწილში ვეცდები რომ სახლი ავაშენო და თავი გადავიჩინო ასე თუ ისე. სახლის პონდი მე მგონი აქ ცუდი ვარიანტი არ იქნება. დავდგათ დაზგა მეგობრებო, დავკრაფტოთ სხვადასხვა თულები. არ მიყვარს ხოლმე როდესაც ხის თულებს კრაფტავ, იმიტომ რომ ქვა ძალიან მარტივი მოსაპოვებელია და ეგრევე ვთხრი ხოლმე ძირს. და ახალი არჩი მეტი გვიხსნა მეგობრებო, უკვე ქვის გამოყენება შეგვიძლია და ქვის თულების დაკრაფტვაც. კაი, ეხა მინდა რომ უცებ ვიშალიჩო ქვის რაღაცები. თუმცა ეს მინდა რომ პატარა რესურს პაკების დავაყენო. თუ რაიმე კარგი რესურს პაკი იცით, რომელიც შემიძლია რომ დავაყენო, უცებ თქვენ დაწერეთ კომენტარებში. მთლიანობაში მაქვს 38 ხე, რომელიც შემიძლია რომ გადავაქციო. ოპა, 200 ხე. მე ზოგადად ეს კუბიკში ცხოვრება არ მიყვარს, ხოდა ცოტა სტილი უნდა მივცე ეხა ჩემს სახლს. რაღაც თქვენ შეიძლება ფიქრობდეთ რომ რაღაცა დებილობას ვაკეთებ, მაგრამ საბოლოო შედეგი ძალიან მაგრად მოგეწონებათ დამიჯერეთ. ეს ცენტრალური ადგილები არ მინდა ამოვავსო, იმიტომ რომ მან შუშები ჯდება უეჭველი. შუშები კი არა ძმაო, მე საჭმელი მინდა, ვიბრიდები, ქვა არ მაგ და რაღაცა თუ არ ვიჩქარე, შემჭამენ ღამე ზომბები. ასე რომ ამ ეტაპზე მიჩვენია რომ ეს ამოვავსო, რომ ზომბები არ შემოგვივიდნენ და მე ხვალ უკვე ჩავსო ფანჯრებს. მე მაინტერესებს დაძინების პონტი თუ გაქვს. მე მგონი ორი მატყლი მაქვს, მაგრამ ორი მატყლი მაქვს. მე მგონი ორი მატყლი უნდა, ხო თუ არ ზომბი საწულს. ოი, წითელი ხე მოუჭერი. არა უშვს. ეს უცებ პატარა კარები დავკრაფტოთ, გამოგვადგებამ. ესე და ესე. სახლი გვაქვს უკვე რა ძალიან კარგი არის. ეხა მინდა რომ უცებ თოჩი დავკრაფტო. დავკრაფტეთ ღუმელი დავდოთ აქ სადმე და ეხლა ჩვენ გვინდა მე მგონი პირიქი დგება ზუსტად არ ვიცი. ეგ არის ძმაო, ნათელში ვართ და ძალიან კარგია ეგ. ეხა მინდა რომ უცებ საწოლი დავკრაფტო, საწოლის დაკრაფტვა მე მგონი შესაძლებელია თუ არ ვცდები. უი შეპიდარასტო შენ. შეპიდა. ნახი, ნახი როგორ. ჰა, დრ, ჰა. გადიქით. გადიქშა, შა, შა. აპენ ვაიმე. არა, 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 არა. არა, რამ ხელა დირკა გამიკეთ ამას, რა ამოავსებ. კაი, ეხა საკმაოდ ბევრი საქმე გვაქვს გასაკეთებელი. პირველ რიგში მინდა რომ ჩესტი დავკრაფტო, რომ რაღაცეები ჩავაწყო. ჯერჯერობით ერთი ჩესტი მე მგონი მეყოფა და მინდა რომ აიქ დავდო და ჩავალაგოთ რაღაცეები. ცოტა მინდა რომ ხორცი შევწვამ და დავაგდოთ ხორცი. აი, მიზაბრედო მინდა ძალიან, იმიტომ რომ დიდი ალბათობით ოქროს ტანსაცმელს მომცემს ეს დამპალი. ოპა, მოდი, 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 ზეზე გამო, ზეზე, ზეზე, ზეზე გამო. ზეზე არის ზევა, ეუბა და ნო. ხო არ გადაობ, რა ხან აბჯარიაცია, მაგის გამო ზეზე არის წובה. გოჭი, საჭმელი ზედმეტი სარ არის, მაგრამ ყველაზე მეტად ეხა ასაცვეძებ არის ცხვარი. ეგ არის ცხვარი ვიპოვეთ. კი ბატონო, სამი მატყლი გვაქვს და უკვე საწოლის გაკეთება შემიძლია. აქ უკვე შეგვიძლია საწოლის დაკრაფვა წესით და რიგით, ძალიან კარგი. ეხა ცოტა ქვიშა მინდა ავაგდო რომ შუშები გავაკეთო. შეესი საერთო ცენტრში რატომ მიდგას, ვინმე ყوار მეტყვით ცოტა გვერდზე გადავიტაროთ, რომ ხელი შემშლელი არიყოს და ეს მე მგონი მორჩა, ხორცი შემწვარი არის, ჩავაგდოთ შემწვარი ხორცი ჩეჩი და ჩავყაროთ აქ ახალი. ვაფშე ზომბის ხორცი იწובה. აა, ის აღარ გვაქვს, ქუალი აღარ გვაქვს სამწუხაროდ. ქუალზე ვიზავ რაღაცას გავიდეთ გარეთ და ცოტა ხე მოუჭრათ, რომ ქუალი კონდეს ბლომად. მაგრამ მალე ჩემი ქვისწული გამიტყდება და მალე უნდა გადავიდეთ რკინაზე. ეს თავის ფეხით და ეს გოჭი თავის ფეხით მოვიდა ჩემთან. ანუ ხმალი ხომ აქ და რატო ურტყავ ამ ცხოველებს ცულს? ზოგადად მე საჭმელებს ყოველთვის ვიღებ ხოლმე, იმიტომ რომ საჭმელი ყველაზე მნიშვნელოვანი რამეა Minecraft-ში. კაი, ნახოთ აქ ქუალის ბაზარი როგორ არის. 4 ცალი გვაქვს, დიდი არაფერი, ცოტა ხანი დაველოდოთ, რომ უფრო მეტი გამოიტანოს. ცოტა საჭმელი მინდა ავიღო, იმიტომ რომ უკვე სახემძრება ნელ-ნელა. ვა, ცხვის ხორცი რამდენს ამატებს უყურე შენ? არა და რეალობაში ცხვის ხორცი არ მიყვარს ვაფშე. არც ამი მიუხედავად იმისა, რომ წარმოშობი თიული ვარ. ჩემი თულები გამიწყდა და დრო არის რომ ახლები დავკრაფტოთ. ვაფშე დააუდგები და სულ ქვის თულებს დავკრაფტავ, იმიტომ რომ ეს ქვის თულები ყელში ამოვიდა უკვე. აქ ხო იყო ქვის პონტი. ჩამოვანგრიოთ ქვები და გავაკეთოთ ახალი თულები. რაღაცა სტრანი ხმები ისმის, ხო არ გადაო. ეხა გავალ რაღაცა დითქეებში ჩემი ბედის ამბავი რო ვიცი. 20 ხემახ მე მგონი მეყოფა. ყველაზე დიდი მინუსი RTX-ის არის სიბნელე, იმიტომ რომ როდესაც ბნელდება ვაფშე არაფერი არა ჩანს. გამარჯობა გოჭი. კარგადოჭი. ნახოთ ფანჯრების ნაწილში როგორ ვართ. ქუალი გვაქვს 10 ცალი, ეს შემიძლია ამოვიღო და უკვე ფანჯრების გაკეთებაზე გადავიდე და ეხლა უკვე დავკრაფტოთ ქვის ყველა თული. თული შევცვალოთ, იმიტომ რომ ეს უკვე აღარაფერ დაღარვარგა. 8 შუშა გამოვიდა უკვე, შეგვიძლია გავაკეთოთ. ბიჭო, შუშას რა მაგარი რიფლექსიონებია, ხო არ გადაო? ვაფშე და მე ქემოთაც მინდოდა შუშების ჩასფა, ხო თუ არ ვცდები, მე მგონი ეგრე მქონდა გასვლილი და მინდა რომ მოვანგრიო ესე უცებ გენაცვალე და ახაც გავუშვა შუშები რომ უფრო ლამაზი იყოს სახლი მთლიანობაში. და აჰა, ეხა უფრო ლამაზი იქნება წესით და კანონით. ხო, ეხა გაცლებით უკეთესი არის. შუშები მინდა ზემოთაც, აი აქ რო მზე მაინც ჩამოვიდეს, ესენი ვაფშე ვერ არათებს. მაგას შეგვიძლია დავველოდოთ, მანამდე გავიდეთ ხეები მოჭრათ, იმიტომ რომ ცოტა პატარა სახლის დეკორაცია მინდა რომ გავაკეთო. საჭმელზე ფიქრი აღარ მიწევს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ცხოველი მოუკალი და აღარ საჭიროებს საჭმელებს. 48 კიბე რა ჯანდაბათ მინდოდა. ამეჭია და 52 სალი კიბე გავაკეთე. ჰა, რავი.
ლამაზია. ვაფშე ჯერ გავასწოროთ ეს ბალახზე რო დავბი ვარ გამწარებული. უცებ მინდა რომ ნიჩაბი დავკრაფტო თუ ხე მაქვს, რა თქმა უნდა. ძისაც გადავაგე რომ უფრო ლამაზი გამოსულიყო სახლი ეს კარებების ადგილზე დამრჩა და აი ეგ ჩავსოთ უკვე კარებების მაო. რანადირი შესასვლელი გაუკეთეს ახს. პროსტა ზემოთაც მინდა რაღაც მსგავსის დამატება. აი ახლა იქნება პროსტა იდეალური სახლი. ზე იდეალური სახლი იქნება დარწმუნებული ვარ. ნუ შესასვლელი ყოველ შემთხვევაში. შუშები გამოვიდა ვაფშე, კი გამოვიდა. შუშები მზად გვაქვს, შესაბამისად აქაც შეგვიძლია შუშების გადატარება რომ უფრო მეტი შუქი ჩამოვიდეს ქვემოთ. ერთი ქუალი ავიღოთ და დავკრაფტოთ ერთი თორჩი კიდე, იმიტომ რომ აქ სიმეტრიაში არევა და არ მომწონს სიმეტრიული ბიჭი ვერ მე. მოდი და გაშენო პატარა ფერმაც მოვხოდოთ, იმიტომ რომ ფერმა საკმაოდ საჭირო არის და სხვათა შორის ყველაფერს თავი დავანებოთ, უფრო ლამაზია. ეხა მითხრა რომ პატარა ფერმა მოვხოდო გაშენო, მაგრამ ფერმისათვის მჭირდება რკინა, იმიტომ რომ წყალია საჭირო. აუ მაინში როგორ არ ვიდა ჩასვლა ეხარ რკინაზე. სატიყო ის KV რომელსაც ვეძებდი. მოკლედ საჭმელი ასეთუ ისე გვაქვს და კარგია. ეგ ხორჩემი მჭირდება, ასე რომ რამოდენიმე ავიღებ აქედან, ამინდენის კი ყველას ავიღებ და დავამზადებ თორჩებს. ესიც 13 ცალი თორჩი უნდა მეყოს პატარა გამოკლევისას. აქ სადღაცა ხო იყო KV და მე კიდე დავკარგე მე გამოშტერებულმა. აი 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 ამაზე ვამბობდი ზუსტად. თავარია რომ რაღაცა ძალიან დიდი ჩასავარდელი არ იყოს. რა ხდება? ჩემი რა ხდება? მაიც აქ მიწა მქონდა რომელიც გამოგვადგება ესეც საქმეში. შეგვიძლია ავიღოთ ამის მაგიურად და გაუყვეთ ქვემოთ საშინელი ხმები ისმის. ისეთი ხმები ისმის მე რომ მაშინ რაღაც ეტაპზე ვართ მეგობრებო. ქვემოთ ახლა სკელეტონი დამიშვებს, ერთი სარს გამარტყავს და კარგა იყავი გიორგი. მე ხიდან ამოსვლა არ გინდა. ანუ ყველაზე დიდი პრობლემა ეხა ეგ მიმაჩნია. ძმებო, ერთ რკინაზე ვარ ჩამოსული, ვინმე არ შემჭამოთ. ქოალი არ ჩითავს, მაგრამ ქოალი კარგი რკინას ვეძებ მე ვაფშე და რკინა საერთოდ არ არის გაშემო და ეგ ძალიან მიტყდება. ვაფშე და ასვლის ბაზარი გვაქვს. ბიჭო ძალიან ჩაბნელებულია აქაურობა, ხო არ გადაო. მაგრამ კარგი დეტალი ისაა რომ გავანათეთ აქაურობა და შემდგომში ჩამოსვლა უფრო მარტივი იქნება. ვერ გავაგზელებ სამწუხაროდ, რადგან მეტი თორჩი აღარ მაქვს. კიდე არასდროს შენ ვინდა მარტყა. ადი იქით. კაი, ახლა ავიდეთ ზემოთ, იმიტომ რომ აქ გაჩერება აღარ მინდა დიდათ. ა შუქი ნახეთ ხალხო როგორ ეცემა, აი ამ ადგილას ეცემა ზუსტად შუქი, იმიტომ რომ მადედან არის გამოსასვლელი. ისე მე აქ პატარა კიბესავით გავაკეთებდი, იმიტომ რომ პატარა KV არ ჩანს ნამდვილად და როდესაც მოგვინდება ხოლმე მაინც ჩასვლა ძალიან მარტივად ჩავალთ ხოლმე. თორჩები ძალიან მალე, რომ თორჩით გავანათო ის KV რო დავინახო რეალურად სადრა არის. მაგრამ თორჩები სამწუხაროდ არ მაქვს. ლეკვი ხო არ გადაო. ძვალი რომ მქონდეს უეჭველი მივცემდი ძმაო, მაგრამ სკელეტონი არ დამიბრედია ჯერჯერობით სამწუხაროდ. ვაფშე მხებს ატორჭი ეს მასალად გამოდგება და ეს არკისხეები მაინც არავის არაფერში არ უქნია და დაუწვავ გავაკეთებ ქუალებად. ეს ვაფშე უფრო პატარა ლეკვია. ამათ მოშირაურება რომ შემეძლოს ეხა ძალიან მაგარი იქნებოდა, მაგრამ ნუ არ მაქვს ძვალი და რა უქნა. რაღაც რაოდენობის ხეები მაქვს, ეხა ეს ავიტანოთ აქ და მე ქვემოდან შემუთოთ დამატებითი ხეები და დაველოდოთ ეხა ქუალი როდის გამოვა, იმიტომ რომ ქუალი მჭირდება რა შეიძლება მალე. რო ქეიჯი ჩავიდა და ავიღო რკინა და მე რკინით ძალიან ბევრი რაღაცების დაკრაფვა შეგვეძლება. ზუსტად 8-8-ზე და 32 თორჩი მაქვს ქლიანობაში, ასე რომ წავიდეთ ეხა ეგრევე მაინში, იმედია რომ მარტივად ჩავალ და მარტივად ვე ამოვალ. რა საშინელი ხმები ისმის ხალხო? ანუ რაღაცა ძალიან პიზდეც ქეიფში ხო არა ვარ ჩამოსული და მე არ ვიცი. აქ ჩიხია. აქ აღარაფერი აღარ არის, ეგ ფაქტია. მორჩა ბიჭო! ეს არის შენი KV? ქენი KV-ობა მოისპო ერთ დღეს. აა ქუალი მაინც ვიპოვე კიდე კაი. აა კიდე ქუალია. ქუალი ნებისმიერ შემთხვევაში მჭირდება. არა, კომენტარებში შეუძლებათ რეკომენდაციები უნდა დაწეროთ რაღაცას ჩევები, თორე ანუ მაინკრაფტში ნუბი ვარ და მიუხედავად იმისა, რომ პირველად მაინკრაფტის თამაში 1.5-2 ვერსიიდან დავიწყე, რავი ძალიან ადრე, იშვიათად თამაშობდი და ესე ჩამჯდარი მაინკრაფტში არ უსწორ ყოფილი ვარ და მაგის გამო გამოვედი ნუბი. აი ეს სოკოები ავიღოთ, არ არის პრობლემა. აუ რა პიზდეც ადგილას ხარ შეპიტარასტო შენ? რა პიზდეც ადგილას ხარ? რო ვერ ამოვალ ისე ადგილას ხარ? ჩამო აბა, ჩამო შენ ლიჟბი, ჩამო და ხეს გაგაძროვა. მოდი აბა, კიდე მოდი აბა. აქ მეგონი რაღაც KV-ის გაგძელება არის, იმიტომ რომ აშკარად აქედან გამოვიდა ის სკელეტონი, ხო? მე მგონი აქედან გამოვიდა. ოპა! ვაშენი! გადი იქით, რაღაცა დიდ პიზდეცობასთან გვაქვს საქმე. ოპა, რკინა ძმაო, რკინა, აბარა, აბარა. აი, ამას ვეძებდი ზუსტად. მეტი კი არაფერი არ მინდოდა მე. და მეორე რკინა გეხვეწები, კიდე ერთი რკინა იყოს. და ქუალი ვიპოვეთ, ქუალიც საკმაოდ დადებითი რაღაცა არის. ქუალს ნებისმიერ მომენტში გამოვიყენებ, ხათაშორის და კარგია. ეს დავდგა თაკ და შემიძლია ეხა თორჩების დამატება, რომ გავაგზელო გზა ამ KV-ში. აჰა, 27 ქუალი გვაქვს, ქუალი კი არა, 27 თორჩი გვაქვს კიდე. კიდე რკინა, აბარა. რკინა ძალიან მიხარია ხოლმე. აი, მაინკრაფტში ოდესაც შემოვიდა survival-ში რკინა არის, აი, ჩემი პირველი achievement-ი იმენა. გვაქვს კიდე რკინა, კიდე გვაქვს, კიდე. ნახეთ, რამდენი რკინაა, ძმაო. აბა, კიდე გავანათოთ აქ. პროსტა ის განათება სჭირდება ყოველთვის, რომ რაღაცა დაინახო. ანუ ქრონობაში ძალიან ლამაზი ადგილი არის ეს წყალი თემა აქეთ იქით, ასწორებს. ანუ აღარ არის ხო აშკარად გასვლელი. მე მეგონა აქ კიდე რაღაც KV-ის პონტი იყო, მაგრამ არა.
არ არის. KF-ში განსაკუთრებით კარგად ჩანს ეს საჩამოვიდა. KF-ში განსაკუთრებით კარგად ჩანს ეს RTX შესაძლებლობები, აი თუნდაც ტორჩებზე, თუნდაც წყალზე ნახეთ ჩრდილები რა მაგრა ეცემა. ანუ რასაც მე ვაკვირდები, მე მგონი ამ KF-ის სხვა გასასვლელი აღარ აქვს, ხო და ჯობია რა ზემოთ ავიდეთ მგონი. ზუსტად გამთენისას ამოვედით ზემოთ ამ ხარეს. რანგან ერთად კინა გვაქვს, უკვე აი მე ვიღაცა მის არის დამაჭედა, მოდი შენ სახეს გაგაძრო ბიჭო, ეხა ვარ მაინდან ამოსული, მაგრამ აი ის დაგვერიდა. ხო აი მე რა ცოტა დააკლდა და მობ კლაუ დაუყე ეს. ეხა მინდა რომ სიცოცხლე შევიწოვოცებ ძმა. აშკარად ერთი ჯესტი აღარ ყოფნის ეგ ფაქტი და ეს. აჰა, ოკეი, ამას მაინც გადადნობა სჭირდება თურმე, მე მაპატიე. ეხლა აკუცებ მეორე ჯესტიც მივაკრაფტოთ, რომ გამოგვადგეს. აშკარად ხეზე ვარ კიდე წასვლელები, იმიტომ რომ აღარ გვაქვს. ჩამყაროთ ყველაფერი რაც ამოვიტანეთ იქიდან. ესენი აქ დაავტოვოთ, იმიტომ თითქმის არ გამომიყენებია, სული უკვე ახალი გვაქვს გასაკეთებელი. ოი, მორჩა ეს რა კაია გამოვიდა. ეხა მინდა რომ უცებ ხორცი შევაგდო, რომ გქონდეს ხორცი. აუ, რამაგარი არ კი ტონა რაღაცების გაკეთება არის შესაძლებელი. უცებ ეხა მინდა რომ ხიო ზაბრიკია და პაკეტი და პაკეტით უკვე შემიძლია წყალი ავავსო და დავიწყო ფერმის გაკეთება, მეგობრებო. ფერმის გაკეთებას ფიქრობ სახლის მარცხენა მხარეს, იმიტომ რომ აგეთ უფრო სიმწვანე არის და იქი ცოტა სიყვითლი არის, შეიძლება მისად აგეთ უფრო კარგად გაიხარეს ჩვენი დარგული რაღაცეები. ნიჩაბი გჭირდება ნებისმიერ შემთხვევაში, ხო და უცებ შევიდეთ ეხა აქ ქვა გვაქვს, პრინციპში ხეც გვაქვს, ხო და ორი ტოტი დავამატოთ, ზედ მივარტყათ ქვა, იმიტომ რომ იმდენი რკინა არ გვაქვს, რომ უკვე რკინის თულებზე გადავიდე. ეხლა მინდა რომ აი ეს არყის ხეები გამოვიყენო. არყის ხეებით ძალიან მაგარი ფერმის გაკეთება შემიძლია. აი როგორც ვილიჯერებს აქვს, ისე მინდა რომ გავაკეთო ლამაზად, კოხტაც, ეს პირდაპირ ამოთხრილში წყლის შეხმა არ მინდა. რო ვიძახთ არყის ხეები არავის არაფერში არ უქნია მეთქი, აი გამომადგა. მცენარეობაში მაქ ეხა 30 არყის ხე, წესი და რიგით ჩემი ყანდისთვის უნდა მიყოს, იმიტომ რაღაც დიდი გაკეთებას არ ვაპირებ ნამდვილად. ესე პატარა კოხტა მინდა რომ გვერდზე მიუშენო ჩემს პატარა სახლს. ეხლა რაღაც რაოდენობის მიწა მინდა რომ აი გავატარო, აქ შემიძლია უცებ ამოთხარო, რომ ეს მაინც დიდკა არის გაკეთებული, ხო და იმედია რომ არ გვიწყენენ აქ მიწას თუ მოუთხერი და აქცენტში გავატაროთ მიწა. ოი ეს მე მგონი ცოტა დიდი უნდა გამეკეთებინა ხო იცი ჩვენ შეოდარჩი. არ არის პრობლემა, ამას მოვჭი და ოდნავ გავაგანიერებ. ვინაიდან ამ თავარი კონსტრუქცია მორჩა, ეხლა წავიდეთ და წყალი ამოვიტანოთ ამ ბაქეთით. მაინკრაფტში კუები დაამატეს ხანხო და მე არ ვიცი ხმე ერთ როგორ ჩამორჩი ცხოვრებას. აჰა, მახსოვს ძმაო რაღაცები, მახსოვს ინფინიტ ვატერ გლიჩი, მახსოვს თო და იგივე უნდა გავაკეთოთ ეხლა მეორე მხარესაც. სო ეგ არის, ეხლა უცებ მოთოხნოთ და მე უკვე უნდა წავიდეთ ენერგიების მოსაძებნად ტყეში. ტყეში რა პროსტა ბალახს მოჭრი და დაგიგდებს, ეგ იმენა ბედზია დამოკიდებული. 5 ცალი ენერგია მაქვს უკვე, მაგრამ მეტი გჭირდება. დაახლოებით რამდენი ცალის დარგვა არის შესაძლებელი, არ ვიცი. სხვათა შორის ეს ისტორიას მოგივიღებით, ეს ერთხელ მაინკრაფტში ვეძებ ენერგიებს და იმდენად შევიყევი, რომ სახლი დავკარგე ბოლოს და მე წავშალე ისევ გემი, იმიტომ რომ სახლი ვერ ვიპოვე ვერაფრით. აჰა, შენი არის ჩასველ და ჩალპა და ეხლა უკვე გავუშვათ ჩვენი ენერგები. ახი ძმაო, რა ნავარო, ჩემი ყანა მოვარტყი, ეგრე კი არ არის. ყველგან დარგულია ხო წესი და რიგი, კი, ყველაფერი კარგად არის. დაანუ ხშირ შემთხვევაში სათფურსაც უკეთებ ხოლმე თავზე, მაგრამ ეხა დავიკიდეთ, იმიტომ რომ მაგდენი შუშის ჩალიჩი იმენა პიზდეცი არის. შემდგომ ეპიზოდში შევეცდებით, რომ ეგ გავაკეთოთ აუცილებლად.